Vasil Horava, საქართველოში ზაფხულიდან დღემდე საწვავის ფასების დინამიკას გვაჩვენებს. ვისონის გენერალური დირექტორი აღნიშნავს, რომ ამ ხნის განმავლობაში საწვავი ლარი და 20 თეთრით გაიაფთა. Ბოლოს საწვავის ფასი კომპანიამ გუშინ შეამცირა. Დღეს ვისონის ბენზინგასამართ სადგურებზე რეგულარის ტიპის საწვავი 2 ლარი და 84 თეთრი. Დიზელის საწვავი კი 3 ლარი და 79 თეთრი ღირდა. Კომპანიაში აცხადებენ, რომ ფასები უახლოეს 4 კვირაში არ გაიზრდება. Zăzăt că ori factori s-a hăldeba. La riscursi romelii s-ar stabiluri, dar principii canac zus ciredit, magram cam care bas, ta este spida pe hel sus hos pacte urat ecuvalent la și gadatanili dolarit na gedi productis tvidirile ulebis ca e pe bas, SRT, ta me ori asve stabiluri placis nișnuli, romelii periodul ati culeba, ce în guac sacmo didi culebe bisuedaut, ovul durat handa hanuzda, ti ormuzda dolari sparglepsi, magram tvișeconil stua avigept da șeva dar ținatvis mațoenebos am შემთხვევაში დეკემბერი უფრო სტაბილური თვე იყო პლაცის მაჩვენებლებით და ამან გამოიწვია გარკვეულწილად ის რომ ნიშნულები ახალი იმპორტის შემთხვევაში იყო უფრო ნაკლები მთელი დღის მანძილზე ყველაზე მოთხოვნადი რეგულარის ტიპის საწვავი სხვადასხვა ბენზინგასამართ სადგურზე 2 ლარი და 49 თეთრიდან 2 ლარი და 89 თეთრის ფარგლებში ივაჭრებოდა სუპერის ტიპის საწვავის ფასი 3 ლარი და 58 თეთრიდან 3 ლარი და 79 თეთრამდეა გაიაფებულია დიზელიც რომლის მაქსიმალური ღირებულება 3 ლარი და 87 თეთრია აღსანიშნავია რომ ქვეყანაში საწვავის გაიაფების მთავარი მიზეზი რუსული ნავთობპროდუქტებია რომლის შემოტანა ბიზნეს აქტიურად ზაფხულში დაიწყო. Შესაბამისად, გასულითვის 11 თვეში რუსეთიდან 583 მილიონ 322 000 ტონა ნავთობპროდუქტი შემოვიტანეთ, რაც მთლიანი მოცულობის ნახევარია. ეს კომპანიები ყველა არის კერძო. Და კერძო კომპანიას, სადაც იაფად ნახავს, შეუძლია იყიდოს იქ. Da, veram, nu erau ușlis mas. Ce am înțeles, განმავლობაში, აი ამ კომპანიებს, იმ ხელა გამოცდილება აქვს დაგროვილი. Rom, mă dau mate, am sat kmels. Are kneba ruseti, i kneba Europa. Magram Europa ar mogsem sam pasi, ჩვენ საწვავს. Imitorot havistavs sats verazlev sam pasi satsvaus. Ქვეყანაში საწვავის გაიაფება აქტიურად სექტემბრიდან დაიწყო, მას შემდეგ, რაც პროცესში ირაკლი ღარიბაშვილი ჩაერთო. პრემიერმა კონკურენციის სააგენტოს ბაზრის კვლევა დაავალა. უწყებამ შუალედურ ანგარიში დაადგინა, რომ ბიზნეს საწვავის გაიაფება შეეძლო, თუმცა ამას სავარაუდოდ შეგნებულად არაკეთებდა. ირაკლი ლექვინაძე კვირდება, რომ თებერვლის ბოლოს წარადგენს საბოლოო დასკვნას, არღვევდნენ თუ არა კომპანიები წესებს. სააგენტო რეკომენდაციებსაც გამოაქვეყნებს. Ოკლევა დაწყებულია აგვისტოს თვეში, 5 მსხვილი რეალიზატორი კომპანიის წინააღმდეგ და თემა ეხება ბაზარზე შესაძლო არაკეთილწინდის ირქცევას ან შესაძლო შეთანხმებულ ქმედებას. Ამ ეტაპზე დაახლოებით აგვისტონდან დღემდე ჩვენ ეკონომიკური ანალიზი აღნიშნული საკითხის პრაქტიკულად დასრულებული ყავს. Დასრულებული გვაქვს ხუთი მსხვილი კომპანია და ასევე სხვა მასთან დაკავშირებული და ამ თემასთან დაკავშირებული კომპანიების გამოკითხვებიც არის პრაქტიკულად დასრულებული ინფორმაციები კომპანიებისგან პრაქტიკულად მიღებული გვაქვს ყველაფერი ეხლა მიმდინარეობს დამუშავება აღნიშნული ინფორმაციის და ჩვენ ვარაუდობთ რომ თებერვლის თვეში ჩვენ საბოლოო გადაწყვეტილებას ან შუალედურ გადაწყვეტილებას გავაცნობთ დაინტერესებულ მხარეებს კონკურენციის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა დღეს ისიც აღნიშნა, რომ საწვავის კიდევ უფრო გაიაფების შესაძლებლობები ბიზნესს ახლაც აქვს.